გამარჯობათ, მოგესალმებათ ინოვაციური ონლაინ პროექტი. მე ვარ დავით რეჟინაშვილი და წარმოგიდგენთ ქიმიის ნომერ მე7 ონლაინ გაკვეთილს. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ნაერთებზე, ხსნადობაზე და რეაქციებზე. დავიწყოთ რთული ნივთიერების განმარტებით და დავიწყოთ კონკრეტულად მარილებით. რთული ნივთიერება არის რაღაცა ნაერთი, რომელიც შედგება 1-ზე მეტი ატომების კომბინაციით, ხოლო მარილი არის ნივთიერება, რომელიც შედგება იონური ბმებისგან, ანუ მეტალისგან და არამეტალისგან, ან არამეტალებისგან. ამ შემთხვევაში მოდით განვიხილოთ ნატრიორი SO4. ნატრიორი SO4-ში გვხვდება როგორც იონური, ასევე კოვალენტური ბმები. იონური ბმები გვხვდება ნატრიუმებსა და ჟანგბადებს შორის, რომელიც გოგირდიდან გამოდის და გოგირდთან დაკავშირებულია. შირებული, ხოლო კოვალენტური ბმები არის ჟანგბადსა და გოგირდს შორის. ეს ნივთიერება წყალში საკმაოდ კარგად იხსნება და წყალში გახსნას მარილების უმეტეს შემთხვევაში ეწოდება სოლვატაცია. ეს იმას ნიშნავს, რომ როგორც თქვი, წყალი არის პარციალურად დამუხტული ცალ-ცალკე მხარეებში. ჟანგბადის მხარეს უარყოფითად, ხოლო წყალბადის მხარეს დადებითად. ეს იმას ნიშნავს, რომ ჟანგბადის მხარეები ცოტათი მიიზიდება ნატრიუმის კატიონებისკენ, ანუ დადებითად დამუხტული ნატრიუმებისკენ, ხოლო წყალბადები წყლის მოლეკულიდან მიიზიდება უარყოფითად დამუხტული ჟანგბადებისკენ. ეს წარმოქმნის ესეთ ეფექტს, რომ წყალი შემოსაზღვრავს ამ იონებს და ეს მოლეკულა წყალში იხსნება. წყალში ხსნად ნივთიერებებს ეწოდება ელექტროლიტები, რადგან ისინი წარმოქმნიან იონებს და შესაბამისად მათ შეუძლიათ რომ გაატარონ ელექტროობა. აქვე მოდით ამავე ნაერთში ვნახოთ, თუ რა ვალენტობა აქვს თითოეულ ატომს და როგორ უნდა ამოვიცნოთ მათი ვალენტობები. ზოგადად ქიმიაში მიღებულია, რომ რამოდენიმე ძირითად ატომს აქვს უცვლელი ვალენტობა უმეტეს შემთხვევაში. მაგალითად, ჟანგბადს უმეტეს შემთხვევაში აქვს ორი ვალენტობა და მას ვიღებთ ეგრე ვთქვათ საწყისად. ასევე ნატრიუმს ყოველთვის აქვს ერთი ვალენტობა და შეგვიძლია ნატრიუმიც ავიღოთ საწყისად. მაშასადამე მოდით ვნახოთ რა ვალენტობა აქვს აქედან გოგირდს. როგორც თქვი, ნატრიუმს ყოველთვის აქვს ერთი ვალენტობა, ანუ შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ თითოს აქ ერთი ვალენტობა ჯამში არის ეს 2. ჟანგბადებს აქვთ 2 და შესაბამისად მათი ჯამური ბმების რაოდენობა არის 1, 2, 3, 4, 5 და 6. ესე იგი, ამ შემთხვევაში გოგირდის ვალენტობა არის 6, რადგან ერთი ბმა ჟანგბადისგან, ამ ორი ჟანგბადისგან დაკავშირებულია გოგირდთან, ხოლო მეორე ბმა იონურად დაკავშირებული არის ნატრიუმებთან. ესე იგი, აქ შეგვიძლია ესეთი წარმოსახვითი ბმებიც დავხატოთ. მოდით განვიხილოთ ხსნარის შემდეგი სიტუაცია. ავიღოთ წყალი, რომელშიც თავდაპირველად მაქვს გახსნილი ნატრიორი SO4. ესე იგი, ხსნარში მე მაქვს იონებად დაყოფილი ნატრიუმის დადებითად დამუხტული იონები და SO4-ის -2-ით დამუხტული იონები. ამ ხსნარში ამის შემდეგ ჩავამატოთ მეორე მარილი, რომელიც ვთქვათ ავიღოთ კალიუმის ქლორიდი, ანუ კალიქლორი. ესე იგი, ხსნარში ამის შემდგომ დაიმატება კალიუმისა და ქლორის იონები, კალიუმის დადებითად დამუხტული, ხოლო ქლორის უარყოფითად დამუხტული. შემდგომ მე ეს წყალი რომ ავაორთქლო, მე დამრჩება ამ ორი მარილის ნარევი ნივთიერება, რომელიც არ იქნება რეაქცია წასული. ესე იგი, ამ ორს შორის რეაქცია რეალურად არ წავა. რეაქცია რომ წავიდეს, რეაქციას უნდა ქონდეს რაღაცა მამოძრავებელი ძალა. მამოძრავებელი ძალა შეიძლება იყოს ის, რომ ერთ-ერთი პროდუქტი წყალში არ არის ხსნადი. შესაბამისად, რეაქცია მიდის და მიღებული პროდუქტი ხსნარიდან ილექება. მაგალითად, მე რომ კალიუმი დამემატებინა და კალიუმის სულფატი, ანუ კალი 2 SO4 ხსნადი არ ყოფილიყო, მაშინ კალი 2 SO4 გამომელექებოდა და ხსნარში დამრჩებოდა უკვე ნატრი ქლორი. მეორე ვარიანტი არის, რომ მიღებული პროდუქტებიდან ერთ-ერთი იყოს აირი. მაგალითად, თუ რომელიმე პროდუქტი არის აირი, იგი უბრალოდ ხსნარიდან აორთქლდება და დამრჩება რაღაცა სხვა ნაერთები, რომელიც უკვე საწყისი ნივთიერებებისგან არის შემდგარი. აქედან გავდივართ მასის მუდმივობის კანონზე. ეს იმას ნიშნავს, რომ რა ატომებითაც დაიწყე რეაქცია, იგივე ატომები და იგივე რაოდენობით უნდა მქონდეს ბოლოში. ესე იგი, მე თუ ეს რეაქცია დავამთავრე და თუ თქვი, რომ წარმოიქმნა კალი 2 SO4, მაშინ უნდა აუცილებლად დავაზუსტო, რომ მეორე პროდუქტად წარმომექნა ნატრი ქლორი. ეს იმას ნიშნავს, რომ ატომები არსად არ მიდიან და მასა არსად არ მიდის. ჩვეულებრივი რეაქციის დროს, რითაც დაიწყე, იმითივე ვამთავრებ საბოლოოდ.
მოდით განვიხილოთ აქამდე ნახსენები რეაქციის წასვლის ორი ვარიანტი. ერთ-ერთი იყო რეაქციის წასვლა იმ შემთხვევაში, თუ გამოიყოფა სარეაქციო აირი და ნალექი, ხოლო მეორე, თუ გამოიყოფა აირი. ნალექის და აირის გამოყოფა ეს იმას ნიშნავს, რომ რომელიღაცა პროდუქტი სარეაქციო არის შორდება და შესაბამისად რეაქცია გადაიხრება წინ. ლეშატლიეს პრინციპი გვეუბნება, რომ თუ მინდა რეაქცია გადავხარო წინ ჩემთვის სასურველი პროდუქტებისკენ, მე ან უნდა დავამატო რაიმე ჩემს მიერ არჩეული რეაგენტები, რომელიც თავიდან შემყავს ერთმანეთთან, ან უნდა მოვაშორო სარეაქციო არედან პროდუქტები. თუ პროდუქტებს მოვაშორებ, რეაქცია უფრო გადაიხრება პროდუქტების წარმოებისკენ. ამ შემთხვევაში რეაქცია წავა, თუ მე ხსნარში ჩავყარე ბარიუმის ქლორიდი და ნატრიუმის სულფატი, რადგან წარმოქმნილი ბარიუმის სულფატი არის ძალიან უხსნადი ნივთიერება. იგი საერთოდ არ იხსნება წყალში და გამოილექება წარმოქმნისთანავე. შესაბამისად, ამ რეაქციის ტოლობა ჩაიწერება შემდეგნაირად. მივიღებთ ბარიუმის სულფატს, რომელსაც თან ახლავს აი ესეთი ნიშანი, ის არის ქვემოთ, რომელიც აღნიშნავს, რომ იგი არის ნალექი. და ამას უმატებთ მეორე თანაურ პროდუქტს, რომელიც არის ნატრი ქლორი. აღნიშნოთ, რომ საწყის ნაერთში ჩვენ გვაქვს ორი ცალი ქლორის ატომი და ორი ცალი ნატრიუმის ატომი. შესაბამისად, ამ რეაქციის გათანაბრებული ვარიანტი იქნება მაშინ, როცა ნატრი ქლორს მივწერთ ორიანს. სწორედ ამას გვეუბნება მასის მუდმივობის კანონი, რითაც დავიწყე, იმდენითვე უნდა დავამთავრო. ჩვენ თუ გადავთვლით საწყის რეაგენტებში ჯამურ ატომთა რაოდენობას და პროდუქტებში ჯამურ სხვადასხვა ატომთა რაოდენობას, ისინი აუცილებლად უნდა იყოს ერთი და იგივე ნებისმიერი ატომისთვის. ეს რეაქცია, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, წავა იმის გამო, რომ ხსნარიდან გამოილექება ბარიუმის სულფატი და რეაქცია გადაიხრება პროდუქტებისკენ. მოდით განვიხილოთ მეორე ვარიანტი, როცა წარმოიქმნება უკვე აირი. აირი წარმოიქმნება რეაქციაში, მაგალითად ნატრი ქლორი, რომელიც არის სუფრის მარილი, და H2SO4, რომელიც არის გოგირდმჟავა. თუ ეს რეაქცია გავაცხრელე, კიდე უფრო კარგად წავა, რადგან აირები ხსნარიდან უფრო კარგად ორთქლდება, თუ მათ გავაცხრელებთ. ამ რეაქციის შედეგად მივიღებთ ჩვენ H ქლორს, რომელიც არის ეგრეთ წოდებული მარილმჟავა, და ასევე ნატრიუმის სულფატს. ნატრი 2SO4-ს. მოდით პირველ რიგში გავათანაბროთ ეს რეაქცია. SO4-ის რადიკალები ორივე მხარეს მაქვს ერთი და იგივე. წყალბადი აქეთ მაქვს ორი ცალი, ხოლო აქეთ მაქვს ერთი ცალი. შესაბამისად, H ქლორის მოლეკულას უნდა მივუწეროთ წინ ინდექსად 2. ხოლო უკვე პროდუქტებს რომ შევხედოთ, აქეთ მხარეს გვაქვს ორი ცალი ქლორი, ხოლო აქეთ გვაქვს 1. შესაბამისად, აქეთაც უნდა მივუწეროთ 2-იანი. ეხლა უკვე ყველაფერი გამოდის, რადგან ნატრიუმი აქეთაც 2 გვაქვს და აქეთაც 2 გვაქვს. ამ შემთხვევაში H ქლორი უმეტეს შემთხვევაში არის ხოლმე ხსნარში, ეგრეთ წოდებულ მჟაურ პირობებში, ან წყალში გახსნილი სახით. მაგრამ ბუნებრივად H ქლორი არის აირი და თუ გავაცხელებთ, იგი მით უფრო კარგად აორთქლდება. და თუ რეაქციიდან გამოიყოფა რაიმე აირი, მას უწერენ ინდექსად ბოლოში ისარს ზევით. არსებობს რეაქციების 4 მნიშვნელოვანი კლასიფიკაცია. დავიწყოთ პირველიდან, რომელიც არის მიმოცვლის რეაქცია. მიმოცვლის რეაქცია არის სწორედ ის რეაქცია, რომელსაც აქამდე ვიხილავდით და მოდით განვიხილოთ სხვადასხვა ვარიანტები ასევე. მაგალითად, დავიღოთ ნატრიუმის ქლორიდს და დავუმატოთ მას ვერცხლის ნიტრატი. ამ შემთხვევაში მიმოცვლის რეაქციაში ხდება დადებითად დამუხტული იონების მიმოცვლა ამა თუ იმ ანიონებში, ანუ უარყოფითად დამუხტულ იონებში. ესე იგი, ნატრიუმი და ვერცხლის იონები, რომელიც პლუს 1-ით არის დამუხტული, გაცვლიან ერთმანეთში ადგილს. შესაბამისად, პროდუქტად ჩვენ მივიღებთ ნატრიუმის ნიტრატს და ვერცხლის ქლორიდს. ეს რეაქცია ისევ და ისევ წინ წავა იმის გამო, რომ ვერცხლის ქლორიდი არის საერთოდ უხსნადი წყალში და იგი გამოილექება. განვიხილოთ მეორე ვარიანტი ასევე, ნატრიუმის სულფატს დავუმატოთ ტყვიის ქლორიდი. აქედან მივიღებთ ნატრიუმის ქლორიდს და ტყვიის სულფატს. მაგრამ როგორც ხედავთ, ამ რეაქციას ჭირდება გათანაბრება. ამ შემთხვევაშიც ტყვიის სულფატი არის ნალექი და ხსნარიდან წამოვა, რაც რეაქციას მისცემს ბიჭკს, რომ წავიდეს წინ. მოდით გავათანაბროთ ახლა ეს რეაქცია. საწყისში ჩვენ გვაქვს ორი ცალი ნატრიუმი და ასევე ორი ცალი ქლორი. შესაბამისად, ნატრი ქლორი
პროდუქტებშიც უნდა გქონდეს 2 ცალი და მას უწერთ ინდექსად 2-იანს. ხოლო ეხლა უკვე თუ გადავთვლით ნებისმიერ ატომს პროდუქტებშიც და რეაგენტებშიც, მათი რაოდენობა ერთი და იგივე იქნება. მოდით ახლა გადავიდეთ შემდეგი რეაქციის ტიპზე, რომელიც არის მიერთების რეაქცია. მიერთების რეაქცია არის, როცა ორი სხვადასხვა ატომი ან ორი სხვადასხვა ნივთიერება უბრალოდ უერთდება ერთმანეთს და არა მიმოიცვლება. ამ შემთხვევაში მოდით განვიხილოთ წყალბადის წვა, რომლის პროდუქტადაც მიიღება წყალი. H2-ს დამატებული O2 მიიღება H2O, ძალიან მარტივად. მაგრამ ამ რეაქციასაც ასევე ჭირდება გათანაბრება და მოდით გავათანაბროთ. პროდუქტში ჩვენ გვაქვს 2 ცალი წყალბადი და 1 ცალი ჟანგბადი, მაგრამ საწყისად ჩვენ გვაქვს 1 ცალი ჟანგბადი. ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ ორნაირად ამ რეაქციის გათანაბრება. ერთი შეგვიძლია, რომ ჟანგბადს დაუწეროთ ინდექსად 1:2, ან შეგვიძლია ყველაფერი გავამრავლოთ 2-ზე და წყალს დაუწეროთ ინდექსად 2 და წყალბადსაც დაუწეროთ ინდექსად 2. განვიხილოთ კიდევ ერთი ვარიანტი, რომელიც არის რკინის წვა. რკინის წვისას მიიღება კომპლექსური ნაერთი, რომელსაც ეწოდება მაგნეტიტი. ეს არის ფერუმ 3O4. ამ შემთხვევაში, რომ დავთვალოთ ჩვენ რკინის ვალენტობა, რომელიც არის ჟანგბადის ვალენტობიდან გამომდინარე, როგორც თქვი, ჟანგბადის ვალენტობა უმეტეს შემთხვევაში არის 2, შესაბამისად 2-ჯერ 4 არის 8 და ეს 8 ვალენტობა გადანაწილებული არის 3 რკინის ატომს შორის. ესე იგი, გამოდის, რომ რკინას აქვს 8-13 ვალენტობა, რომელიც რეალურად არ არის სწორი. რეალურად რკინის აგებულება მაგნეტიტში არის შემდეგი. ამ ნაერთში შუა რკინის ატომს აქვს 2 ვალენტობა, ხოლო ზედა 2 რკინის ატომს აქვს ვალენტობა 3. მოდით გადავიდეთ შემდეგ რეაქციაზე, რეაქციის ტიპზე, რომელიც არის დაშლის რეაქცია. დაშლა უმეტეს შემთხვევაში მიმდინარეობს ტემპერატურის გავლენით, ან შეიძლება ისეც მოხდეს. მოდით ახლა განვიხილოთ ტემპერატურის გავლენით ამონიუმის ნიტრიტის დაშლა. ეს რეაქცია გამოიყენება ინდუსტრიაში საკმაოდ რთულად და მიიღება აზოტის მოლეკულა და წყალი. ანუ მე თუ გავაცხელებ ამონიუმის ნიტრიტს, მე მივიღებ 1 ცალ მოლეკულა აზოტს და 1 ცალ მოლეკულა წყალს ამ რეაქციის მიხედვით. მაგრამ ეს რეაქციაც არ არის გათანაბრებული, რადგან აქეთ მაქვს 2 ცალი ჟანგბადი და 4 ცალი წყალბადი. შესაბამისად, აქაც წყალს ჭირდება ინდექსად 2. ეხლა თუ გადავთვლი, ყველაფერი ზუსტად იქნება პროდუქტებშიც და რეაგენტებშიც. მეორე ვარიანტი ამ რეაქციისა არის ვერცხლის ქლორიდს თუ გავაცხელებ, რომელიც წეღან მივიღე მიმოცვლის რეაქციით, მივიღებ ჩვეულებრივ ვერცხლს და ქლორის მოლეკულას. მაგრამ რახან აქეთ გვაქვს 2 ცალი ქლორი, იგივე ვარიანტში შეგვიძლია ქლორს დაუწეროთ ინდექსად 1:2, ან ყველაფერი გავამრავლოთ 2-ზე და ვერცხლის ქლორიდს დაუწეროთ 2 და ვერცხლსაც დაუწეროთ 2. და მეოთხე მნიშვნელოვანი ტიპი რეაქციისა, ეს არის ჩანაცვლების რეაქცია. ჩანაცვლების რეაქცია უმეტესად ხდება მეტალებსა და მარილებს შორის, როცა ერთი მეტალი თუ დავამატებ მე მას მარილის ხსნარს, ჩანაცვლებს ამ მარილს, ამ მარილში მეტალის იონს. ეს ხდება მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ გამოყენებული მეტალი, ამ შემთხვევაში რკინა, ანუ ფერუმი, უფრო ელექტროულად აქტიური არის ვიდრე მარილში მყოფი მეტალი. არსებობს სპეციალური ელექტროული აქტივობის ცხრილი, რომელშიც ყველაზე მარცხნივ განთავსებულია ყველაზე აქტიური ელემენტები, ყველაზე აქტიური მეტალები, ხოლო ყველაზე მარჯვნივ არის განთავსებული ყველაზე პასიური მეტალები. ეს აქტივობა ითვლება წყალბადის მიმართ და წყალბადის აქტივობა არის აღებული ნოლად. ესე იგი, ამ შემთხვევაში ვერცხლზე აქტიური რკინა ნამდვილად არის, შესაბამისად ეს ჩანაცვლების რეაქცია ნამდვილად წავა და პროდუქტში მივიღებთ რკინის ნიტრატს და უკვე თავისუფალ ვერცხლს. ეს რითი შეგვიძლია ავხსნათ? ვერცხლი ამ ნაერთში არის დაჟანგული და მისი მუხტი არის +1 და მას, რადგან უფრო ნაკლები აქტივობა აქვს ვიდრე ფერუმი, ესე იგი მეტი უარყო ელექტრო უარყოფითობა აქვს, შესაბამისად მას უნდა რომ უკან დაიბრუნოს ეს ელექტრონი. შესაბამისად რკინა მას ანაცვლებს და უბრუნებს მას უკან თავის ელექტრონს. მაგრამ რკინა ამნაირჩი არის ორვალენტიანი, როგორც ხედავთ, რადგან 2 ცალი ნიტრატის მოლეკულა მიიერთა, შესაბამისად ამ რეაქციას ჭირდება გათანაბრება და გათანაბრდება იგი შემდეგნაირად. ვერცხლის ნიტრატს დაუწერთ 2-ს და აქეთ მხარესაც
ვერცხლს დავუწერთ ორს. გემშვიდობებით, დღეისათვის სულ ეს იყო, მადლობა ყურადღებისთვის, ხოლო შემდეგ გაკვეთილზე ჩვენ უფრო ღრმად ვილაპარაკებთ რეაქციის ტიპებზე.